გადაცემის შემდეგი სტუმარი უნდა შემოგვერთდეს. ის 18 წლის წინ დაკარგულ მამას ეძებს და დარწმუნებულია, რომ ის ცოცხალია. Რადგან როგორ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს, საიქიოში მოგზაურობის დროს მას იქ მამა არ შეხვედრია. Მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი ლაშა გიორგი ბაბუაშვილი. Მაგრამ რეალურად გაქვთ ძალიან საინტერესო ისტორია. ბრმანაწლავის ოპერაციის დროს გაიცეშეთ და იყავით იქ, საიდანაც უკან ძალიან ცოტა ბრუნდება. Მოკლედ, გვირაბში ვარ და არა ისეთ გვირაბში, რომელსაც ყველა აღწერს. Ძალიან ბევრი განზომილება იყო მართლა. ეს არ ვიცი რა არის, სიმაღლე, სიგანე და სიგრძე, ეს ჩვეულებრივი რაღაცა. იქ იყო სიგრძესა და სიგრძეს შორის სიმაღლე და ასე შემდეგ. Ვერა. Ფერები იყო. Ფერები იყო უფრო მეტად აი დაახლოებით პრემისფერი. ხო. აქ არიან ხალხის კაფანდრებით, აქ არის ნივთები, რომლებიც ცოცხლები არიან. ეს არის ლამპა, ტელევიზორი, მაგი და სკამი. იქ არ გჭირდება რაღაც ის თქვა, დაждდომა გინდა და სკამ შეხედაო, თვითონ მოვა და დაждდები. ეს შეიძლება ჩემი ფანტაზიის ნაყოფია, მე საერთოდ ყოველთვის შთაბეჭდილებების ქვეშ ვექცევი ყოველთვის. მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს იყო შემთხვევაში. Და ერთი სული მაქვს, უკვე ხვდები რა, რომ ეს გვირაბი უნდა გავიარო. Და იქ მე ლაპარაკი არ მჭირდება არავისთან, თვითონ ხვდები, ისინიც ხვდებიან, მე რა მინდა და მიყვები ამ გვირაბს და რაც თავარია, იქ არ არის გრავიტაცია მიზიდულობის ძალა, ხო? მე შემიძლია გვირაბზე ავიდე და ზევი დავიარო. როგორ ვაწყობდი იქ რომ დადიოდნენ სხვები, ხო? Ну, მე მიყვება ამას მიჩო. ფანტასტიურად გრძნობი თავს. ეს არის შეგრძნება, აი არ ვიცი, ზღაპარი შეგრძნება. ეს არის ლამაზ სამყაროში მოგზაურობა. ხო. და უახლოვდები გვირაბს, იქ არისო ის, რომ გვირაბის ბოლო სინათლეა, შეგრძნებით უახლოვდები ამ გვირაბს, თუ ის ბოლო მიახლოვდება თვითონ. ხო. და გავდივარ და ერთი ფიქრი იმის, რომ ეხა უნდა ნახო მამაჩემი, თუ აქ არის. მამის ისტორია მოგვიყავით. სხვათა შორის მამა იყო ზვიად გამსახურდიას დაცვის წევრი, რომელიც დაიკარგა 18 წლის წინ. ზვიადის გაყვა გროზნოში. იქი დარეკავდა кайხანი, ქონდა ურთიერთობა, მე ერთ ქალაქში შეხვდა კიდევაც და მე იმ ქალაქიდან სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ რა არ დაბრუნდა თუ ვერ დაბრუნდა მამაჩემი ამის მერე განკრანა. სამწუხაროდ პასუხს ვერ ამიერცებს. ზვიადის დაცვის ბიჭები, ზვიადის ბიჭები თვითონ ბანანა ქალბატონი ბანანა. ვესაუბრე ყველას, არავინ არ იცის ადამიანი. 18 წელია თქვენ მამას ეძებთ. 18 წელია ვეძებ. და ვეძებ იმ სამყაროში იქ ვეძებე და იმის მერე მე დავინტერესდი. რას ნიშნავს იმ სამყაროში ვეძებ? არა, იქ რო ვიყავი მაშინ. პროფესი სწორად გამიგეთ. ცოტა კი მერიდება, ძალიან ბევრი დაკარგული ისტორია ხსმენია, მაგრამ იმ სამყაროში რომ ადამიანს ეძებდნენ, ეს პირველი შეხება. აი როგორ მინდოდა თქვენ რო ქონდა დაკარგულებზე ისტორია, როგორ მინდოდა აკყოფილიყავი და ეს ყველაფერი მომხდარით. მერე? შევისწავლე ეზოთერიკა მე და ისე დავიწყე ძებნა მერე. მაგრამ ნუ მერე მივხვდი რომ უფრო უპრიანია ჩვენი რელიგიით. ისე ეძებო რა, რწმენით. ანუ თქვენ უყურებდით მის ფოტოებს და ხვდებოდით რომ ის არ იყო გარდაცვლილი. რა შევისწავლე ეს რამდენად ენერგია რამდენად მოდის ფოტოდან. ცივია თუ თბილია ის ენერგია და მაგით ხვდებოდი რა. მამაჩემის შემთხვევაში იყო ენერგია, ცოტა ცუდი, ცოტა ცივი და ცოტა შორს, მაგრამ არის ენერგია, დღესაც არის ენერგია. უკვე მივხვდი როგორ უნდა შევადარო. თავიდან ვსწავლობდი მიცვალებული სურათით და ცოცხლის სურათით და თითი განსხვავდება ეს ორი ფოტო ერთმანეთს. მიცვალებული საცოცხლო. ენერგიით, ენერგია როგორ მოდის? მოდის ან თბილი ენერგია, ან ცივი ენერგია. შეიძლება ფოტოსგან ენერგია მოდიოდეს? რა თქმა უნდა, მოდი ფოტოში როა ენერგია, უდიდესი ენერგია ფოტოში. მე მგონი. იქ რა ნახე? მოკლედ მივედი გვირაბის ბოლოში და ვფიქრობ, რომ მამაჩემი თუ აქ არის, ყველა შემთხვევაში პირველი მამაჩემს ვნახავ. მაგრამ 95 წელს მე გარდამეცვალა და მამაჩემი რომ დაიკარგა, ჩემი და ფაქტიურად მამაჩემზე ნერვიულობას თუ არ ვიცი რას გადაღვა, მალე წავიდა 16 წლის დამყავდა. და ხედავ მიახლოვდება ნატო. როგორი იყო ის? ნატო ცხოვრებაშიც ყველაზე ლამაზი იყო და იქ მითუმეტე ცეცვა თეთრი კავა, ხელში ეჭირა თოჯინა და მიახლოვდებოდა ღიმილით. იქ ლაპარაკი არ იყო, ეს იყო ტელეპათური საუბარი, ეს იყო ფიქრებით. და მოვიდა, გადავკოცნეთ ერთმანეთს, თუ ჩავეხუტეთ ერთმანეთს. ეს ყველაფერი იმდანაც რეალური იყო, ეს არ გავდა სიზმარს, აი სიზმარი არის მაინც ბუნდოვანი. ეს არის აი ჩვეულებრივი მოგზაურობა იყო. ხო. და ძალიან ბევრი რამ მესაუბრა, ძალიან ბევრი რამ მომეკვა. რა გითხრათ? Ну, მითხრა ის, რომ სამი შვილი გეყოლება და კიდე ერთიო. სამი შვილი უკვე მყავს. მართლა? კიდე ერთი არ ვიცი, როდის იქნება. ან რას ნიშნავდა, რატომ მითხრა ეგრე კიდე ერთი?
Mikrav ce meugleze. Mașina meugleze. Ara, ucoi meugleze. Nato, rogarda, i-a spus la ertice, ali arșeile voda, ceolis mă panada. Ertice, sahșilom, i-a spus, italian, sunt hasied, gădeda ce miro davina, herohovot, ca sahșit, irili, da, i-a spus, olimul, ca osmetkida. Ne-a spus, greșe, modis, mezobeli, da, ne-a nebarun, nato, na, hesiz, mașioro, celica, da, i-a spus, da, ceolim, mă iau. Da, nato, Mikhailov, cargi kenioro, damelo, daelo, deci stau da, mereu mai uganeo. Mikhailov, didi madlu berliuar, im lexis tu is, rad dami cereo, da, sadat supraze mohtobi, cu alga bitulu, am lex, natis rumenul svoin. Da, mereu Mikhailov, mevet, verga obede, mevet, ton magram, armi kitrie, mara mihutagi. Mama sa acnuize, mama mandaris. Ha. Hrendan Gerarum, mama akar. Da, vipoviak. Natos garda, uamravi natesavi, bebievi, papevi, miahlodebodne, mesaubrebodne. Kas beubne? Uamravi rame mitras, beuri rame armaxos, beuri rame piradat me meheba, ne marto cemia. Da, ca și nehei, ca hlovlevi, garda zbeli, hlovlevi. Sva halki, uamravi halki. Da, cu toate se interesează, uco halks, etua cosmonautis forma, e parat ca apandrevi, da, uco evs. Da, cemia ne bi, cu laico, chatsmuli. Ai rahat să provi anapora stil și să tolu. Gans da emisarul, să-ți halie arhart cu condat. Gans da conda emisarul, ac indenat cargiarul, mi-a acminda dar ce n-am. Am as gurzno obdiru, acminda da dar ce n-am. Și rad gami ghiaro, vinci chihoro, vigat sam helimom, ki da am intrașeni argilia, care da gama magdoukan. Magda goriara periarico, nat omegamat stevina, rari ac opnis, colazit sudi momenti, da? Sami cu ana sahshi, ce mi-au ținut bici sahli, cu albătez, ce mahe de panjarași, sada ciș da ce mi-au jahi, uamravi halhi da, sadne ceais, ce mi-au jahi sta eurovina megovre, visinic, arbdrosat arevne, nicinodnen, herodne, saubrovne da, șef zneva dama na haimi, se ramdenat rtulia, se ramdenat ginda, se nimata nerfat opna. Da, ai mași mi-au htiro, jobiaro, a kedan, unda cavi de albat, radgan, asem maciunus. Da mi-au ctiron NATO să excepție va conda, pentru a zmeta informațiile avida, rodesat sâxs mău așuda, mici suli da este aineha, excepție va es gulis cu etah conda, pentru a zmeta da, e chiar rodesat oja chiar tatui cribe bitcoin, sus armul geniaro, NATO modus pânjerasta ni pure bana, gevinem u așuda pânjerasta, tatar aghatse vesa ubre bitcoin nu ciandai. Da ujure bana aghatse sa. Ara, ar irada tu kiva cheda, vei schimb armul sa coșirat cam. Ma bine, Mama, s-a dat zemudan. Romelii se clasis, ezoșii, gademat hovrobda. Es uproiho, ai ikro nahau sizmars, da, hlovi te giti ragas, roca, ikro realuri, es vada perida. Ai ikro dame. Ai ikro gitri ragas, rom, mama, tot schali, ho. Es mitra natom, rom. Deși am de gdai nahetrom, is romelii se clasis, ezoșii, mat hovrobda. Es iho, șemț armusa hoași, arabi sarut cu iaro, se iho, es iho, ruset sakartolo sazvari, es ari tiani adgeli, ikari uzar mazari nadzovi, ertarti didi nadzis cu ești gaz ragas, atara salut savi, vit, nișa, tu salut savi, da, există mama ce mi, rom, sac, vara udopro, ak, aminizia. Ucireau felida, mat hovrobda, sta hovrobda, testira. Argiți, iată, avei clasis, mă zic, nu? Ai indenat miuali adgilia, meroic marhla mohte, ramenairat, ho, ai, hoilașem, ho, și vicnu, fi mat, gizah, eha situația, imat, mara armiți, arts au suvaric, mara, erti ramen fakt, iar sadatski mohte, romeli mekalak și kakana și ho, olga, atolire, eclesii se zoe, și e salut, salutan, mat horeps. Mama cățeps, romlevit, sau rogdu, ce ileva, erti mama ce mi-e cosa, ce era, ar roi, erti marhla, ce grem mohte, bana. Și el va vedea smitsnos, magram. În principiu, și rudamina ha smitsnos, ali cu ali, urmă, mici. Smitsnos. Da, da. Idi, mă duc.